შენ რაც მალე წახვალ, უკეთესი იქნება რა. სანამ რაც მალე წახვალ, უკეთესი იქნება. რატო უნდა წავიდე მამა? იმიტომ რომ ცუდათ ახარ შემოკარგო რა და. რატო არ ცუდათ მამა? ცუდათ ახარ, იმიტომ რომ იცი რატო ხარ ცუდათ, რომ ძალიან აი ცნობიერებაში გაჭირება რა. შენ იცი როგორ ცნობიერებას გაჭირება გაქვს? კიდე ერთი კითხვა. შენ გაგაუპატიურე სიმცხე შენ? არა, არა, არ გაუპატიურე. ის გაუპატიურე, მის გაუპატიურე, იმის მაგათ როგორ ლაპარაკობ? მამა, თქვენსიებში რომლებსაც რომლებსაც გაუკეთდა? ექსია, უკითხე მიშას ადაკაშოს. მე შენ გელაპარაკები. შენ გაგაუპატიურეს მეთქი? არა, არ გაუპატიურე. და იმ ვინც გაუპატიურე, მაგათ როგორ ლაპარაკობ? ვიზე ტირი ხარ? ვიზე ტირი ხარ? мама რა რაზე მე ვარ იმ ადამიანებზე რომლებიც გაუპატიურეს დიახ გაუპატიურა ციხის ჯალათებმა ვინ ციხის ჯალათებმა საკაშულმა თქვი პირდაპირ ციხის ჯალათებმა საკაშულმა საკაშული იყო იმ ხელისუფლების თავმჯდომარე რომელიც ამ ჯალათებს ხელმძღვანელობდა კი ბეკა არ არის მიშისტი ბეკა გმოს მიშას ბეკა დაგმე მიშა დაგმე მიშა ძალიან საინტერესო დაგმე მიშა ბეკა დაგმე დაგმე რო წეულია ეს ხელისუფალი რომელიც დღეს ბიჭებს აუპატიურებდა მამა წეულა არ არის ქრისტიანული მამა ძალიან შენ ბიჭო მერას მასწავლე სკოლას დაცულა გეკითხე ბიჭო შენ დაგმე ხელისუფალი რომელიც ბიჭებს წადი მაშინა ხიდა წადი ხიდა წადი ხიდა წადი ხიდა წადი შენ პატარა მიშა რა აი ამ ხელა მიშა ხარ შენ წადი ხიდა წადი